მშვიდობის ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია საავტორო გადაცემა სათნოების საათი. ძალიან დიდი სიყვარულით მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ ციცი გურიელი, გადაცემის ავტორი და წამყვანი. მინდა დღევანდელი ჩემი გადაცემის არაჩვეულებრივი სტუმარი გაგაცნოთ, აგერ როგორ ის ულამაზესი მზეს უმზირა მომართვა. საწერიათან დიდი მადლობა. ქალბატონი ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის დამდგმელი რეჟისორი გახლავთ. სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის კულტურის სამსახურის თანამშრომელი გახლავთ. ასევე მსახიობი, რეჟისორი, პედაგოგი და ეს ყველაფერი არ არის, თეატრ სტუდია არტ პლაზას დამფუძნებელი და თეატრალური უნივერსიტეტის დოქტორი ქალბატონი თამარ ხიზანიშვილი. გამარჯობა. დიდი პატივია ქალბატონო თამარ, თქვენი სტუმრობა. მოგესალმებით და უღმესი მადლობა, რომ მობძანდით სტუდიაში და გადაცემაში მონაწილეობის სურვილი გამოთქვით. როგორ ძანდებით? მადლობა პირველ რიგში, კარგი გარემო ადამი ხარია, რომ ისევ შევხვდით მე და თქვენ ასეთ შესანიშნავ გარემოში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ. მე მინდა დავიწყო აი ჩვენ პირველი ვახსენეთ, ცხინვალის თეატრის დამდგმელი რეჟისორი და ყველას მოეხსენება, რომ ივანე მაჩაბლის სახელობის დრამატული თეატრი არის ძალიან დიდი ისტორიის მქონე თეატრი. ქალბატონო თამარ, ეს ყველა მიცის, მე მგონი რა ვიცი, ალბათ ძალიან ნაკლებმა თუ არ იცის, მაგრამ ვიცი, რომ ძალიან ბევრმა იცის და ძალიან ღირსეული ისტორიის მატარებელი თეატრია, ღირსეული ისტორიის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაჩაბლების, ივანე მაჩაბლის და მისი ძმის, ხო? ზალიკო მაჩაბლის. დიახ, დიახ. აი ამათი ძალისხმევით დაიწყო ფაქტიურად არსებობა თეატრმა, ხო? და პირველი წარმოდგენები, ეს სპექტაკლები ქონდათ საქველმოქმედო ხასიათის. პირველი, აი რამდენად მნიშვნელოვანია თეატრისთვის ასეთი სპექტაკლები. ну შემდგომ ყველამ ვიცით საქართველოს ისტორიაში რა მოხდა 90-იანი წლები, როგორ აირია და აირია და როგორ მოხდით საკუთარ სამშობლოში დევნილებად მთელი სამაჩაბლო და თქვენს მათ შორის ქალბატონო თამარ დედაქალაქში და აი აქედან უკვე იწება თეატრის ძალიან სერიოზული გასაჭირი, ძალიან ნუ უბინაობა, ჭერი არ ქონდა თეატრს, მთელი პრობლემები, მთელი რიგი ძალიან სერიოზული პრობლემები, მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, აი მიუხედავად აი ამდენი გასაჭირისა, ძალიან იყო ჩაღეთ, ძალიან იყო ჩაღეთ, სპექტაკლები არ გაგიჩერებიათ, მუშაობდით. აი ვისაუბროთ ამაზე ქალბატონო თამარ, თქვენ როგორც რეჟისორი, ეხლა ვინ არის ხელმძღვანელი თეატრის და რა ხდება ზოგადად თეატრში და სად არის თეატრი? ეხ პირველ რიგში მინდა მილოცით დავიწყო. კი ბატონო, სულ რამდენიმე დღეა, რაც ჩვენი თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი გოჩა კაპანაძე შანხაიში საპრემიერო დიდ ჩვენებებშია, ბატონო, არაჩვეულებრივი სპექტაკლი გააკეთა, ჰამლეტი შექსპირის და ეს ძალიან საამაყოა ცხინვალის თეატრისთვის და ყველა ცხინვალელისთვის, ვისაც კი ამ თეატრთან შეხება აქვს. რაც შეეხება ისტორიულ ექსკურსს ჩვენი თეატრისა, ვანო მაჩაბლის სახელი ცხინვალის თეატრმა 90-იანი წლების შემდეგ აიღო. ჩვენ 20-ად მუშაობდით ერთ შენობაში. უფრო იქით თუ წავალთ სამყვარულო პერიოდში ცხინვალის თეატრი, როგორ გითხრათ, ერთ-ერთი პირველი პროფესიული თეატრია, რაც კი შეიქმნა საქართველოში. თბილისი, გორი და ცხინვალი. ამას ადასტურებს უამრავი მასალა, აფიშები, რომ 1865 წელს ცხინვალში გამართა სპექტაკლი, რომ ძალიან უყვართ იქ თეატრი და უყვარდათ, როცა ჩვენ ყველა ერთად ცხოვრობდით, და რომ ეს იყო გააგრძელება ვანო მაჩაბლის და საერთოდ მაჩაბლების იმ დიდი გვარისა და იმ დიდი მცდელობისა, რასაც ისინი ეწეოდნენ საქართველოს კულტურიზაციისა და ევროპიზაციის გზაზე. ამიტომ მე მიისარგებლებ ახლა. დიახ, შემთხვევით დაგეტყვით, რომ წელს
160 წელი სრულდება ვანო მაჭავლის დაბადებიდან. საიუბილეო წელია. საიუბილეო წელია. ბატონო, ჩვენ გრანდიოზული პროგრამები გვაქვს ამასთან დაკავშირებით და ვეცდებით, რომ ძალიან ღირსეულად შევხვდეთ ამ წელს. ეს შემოგიერთებით დიდი სიამოვნებით. გთქვენოთ რა გამოვანანდილა. გადაცემითაც გავაშუქოთ ეს ამბები. ეს ძალიან დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ამასთან დაკავშირებით და რიგი ორგანიზაციები საქართველოში, მუზეუმები, ინსტიტუტები, უნივერსიტეტები ყველა ჩართულია ამ საქმეში და განსაკუთრებით აი ღირსეულად მინდა ვთქვა და ხმამაღლა რომ ინიციატორები იმისა რომ მაჩავლების ეს დღე აღინიშნებოდეს იქ სადაც ახლა ადგილნაცვალი პირი თამარაშნელები ცხოვრობენ წერვანში შეექმნეს მაჩავლობის სახალხო დღესასწაული მაჩავლობა დამკვიდრდეს დამკვიდრდეს და ყველა მოიყაროთ იქ თავი. ნამდვილად ღირსია. ღირსინი არიან მაჩავლები რომ მოიყოს. და ეს გზა აი ევროპისაკენ მსვლელობა საქართველოს იმას რასაც ვანო მაჩავლელი ასე გულ დადინჯებით და ნელა და შრომით არა ჰაიჰუით არამედ შრომით. დია შექსპირის თარგმნით, ვეფხისტყაოსნის ხელახლა ახალი გამოცემის რედაქტირებით და ასე შემდეგ. აი ამით რასაც ის ეწეოდა, ეს ყველაფერი ჩვენს მომავალთაობებს ასწავლოთ, გავაგებინოთ და გავხადოთ ეს ისეთი ახლო ისტორია ჩვენთვის, როგორც გვეკატრება. არაჩვეულებრივი რამ თქვით ახლა ქალბატონ თამარ, ზუსტად ეს გვარი ის გვარია რომლის სახელობის დღეს უნდა იყოს ნამდვილად საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ უდიდესი ღვაწლი მიუძღვით ნამდვილად. უდიდესი და განსაკუთრებით მინდა ვისაუბრო კიდევ მოსახლეობაზე და იმ მუზეუმზე, რომელიც თამრაშენში არსებობდა და წლების მანძილზე სუს არემონტო მდგომარეობაში იყო. ახლა ადგილნაცვალი პირია მუზეუმიც და წერვანში მდებარეობს არაჩვეულებრივი დირექტორი ყავს ქალბატონი თამარი შუკაკინძე, ძალიან კარგი კოლექტივია, ჩართულია ეს კოლექტივი ჩვენთან ერთად ამ ღონისძიებაში და აი როგორ გითხრა თამარაშნელები, აი გმირი სოფელი იყო ეს თამარაშენი და მთელი ის დიდი ლიახვის ხეობა. ასე ვერ გამოვყოფი ხლა ერთი და მეორე არა, მაგრამ მთელი 20 წელიწადი ამ ადამიანებმა საკუთარი თავი გასწირეს, სიცოცხლე გაწირეს, ოჯახები, ყველაფერი თუ კი რამე გააჩნდათ და აი ახლა ნამდვილად ღირსნი არიანო თავისი დიდი კაცი, თავიანთი შვილი ვანო მაჩავლელი საქართველოს თავისუფლებისათვის, განათლებისათვის და ასეთი კულტურული მემკვიდრეობის შექმნისათვის თავგანწირული ადამიანი იყოს დაფასებული ღირსეულად, ისე როგორც მას ეკატრება. როგორც ილიას თანამედროვეს, აკაკის თანამედროვეს და ქართული ენის თითქოს. ნამდვილად გეთანხმებით ყველაფერში ქალბატონ თამარ. მე მინდა გადავიდეთ მეორე საკითხზე, ანუ ესე იგი, თქვენ ვწამდებით სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის კულტურული სამსახურის თანამშრომელი. ანუ აი ამდენ ხალხს, რომლებიც წამოვიდნენ დევნილებად, დევნილების სტატუსით დედაქალაქში და ზოგი დედაქალაქში და ზოგი დედაქალაქამდე გზადაგზა დარჩნენ, აქა იქ მიმოიფანტნენ, ამ ხალხს ისე ჭირდებოდა თავისი თავრობა, ისე ჭირდებოდა თავისი პატრონი, როგორც კრუხია ესე წიწილებს შემოისხავს, აი ესე რომ არ დაფანტულიყვნენ და უცხოობაში არ ექსნოთ მაინც თავი. სამშობლოში ახლა უცხოთ როგორ უნდა იგრძნო ადამიანმა თავი, მაგრამ იყო ალბათ ესეთი შემთხვევებიც სამწუხაროდ, ხო? აი ვისაუბროთ ახლა თქვენ აი ამ კულტურული, აი ამ ოსეთის ადმინისტრაციაზე პირველ რიგში, სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციაზე ჯერ არ მომწონს, რა ვიცი, ალბათ ჩემსავით ბევრია ვისაც არ მომწონს, ესე სამხრეთ ოსეთის რო ვამბობთ, იმიტომ რომ ეს არის სამაჩაბლო, ხო? ხო, ნუ ცხინვალი სამაჩაბლოა, საფალავანდიშვილო, საფალავანდიშვილო, მაგრამ ხო, სამხრეთ ოსეთის, აი რაი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციაზე როცა საუბრობთ, მე არა მაქვს ასეთი დაბეჯითები თუ არ ყოფითი წარმოდგენა ამ თემაზე და რატომ თქვენ თელმა საქართველოს მიწის რომ ჩვენ რუსეთი გვითრევს
ნაციონალურ ომში ოსებთან და ჩვენ ამ ომში ვერ ჩავედმებით. არა ვართ ჩვენის ხალხი, რომ ჩვენ ოსებთან არ გვაქვს საომარი არაფერი. ისინი ჩვენი ჩვეულებრივი თანამოქალაქეები არიან და სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის გარდამავალი დროებითი ადმინისტრაცია, ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილი დროებითი ადმინისტრაცია. ეს არის სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ გაერთიანებას, რომლის დარღვევასაც ასე ცდილობს ჩვენი მტერი, ჩვენეს არ დაუშვათ. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ეს კულტურული სამსახური, სწორედაც ჩვენი ვალდებულებაა, რომ იქ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომლებიც დარჩა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, თირის მონასტრიდან დაწყებული იკორთა და ზაღინა და ასე შემდეგ, ყველას ახლა არ ჩამოთვლი და ჩვენ საეთერო დრო არ გვეყოფა, თორემ სიამოვნებით ამ თემასაც გვაქვს საკმარისად დრო, ამ თემასაც სიამოვნებით გავშლიდი. აი ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ჩვენ თეატრი, ჩვენი ოსური კულტურის მიღწევები საქართველოში, ის რაც ქართველ ხალხს ოსებთან ერთად შეუქმნია და გაუკეთებია, ოსური ცეკვა, ოსური ხალხური სიმღერები, იმ კუთხის ჩვენი დამახასიათებელი ხალხური ფოლკლორი, ყველაფერი ეს არის საპატრონო, ის რაც გვაერთიანებს, ჩვენი დანიშნულებაა, ის რაც გვაერთიანებს. ჩვენ შევახსენოთ ჩვენ მოსახლეობას, რომ ჩვენ ამ ერთიანობაში ვართ, ჩვენ ერთი კულტურის წევრები ვართ, ერთი კულტურის სისავსეში ვართ და ეხლა ის რომ ამ ტერიტორიას ვერავინ ჯიბეში ვერ ჩაიდებს, ეს ფაქტია, ეს ყველაფერი არის დროებითი. ჩვენ როცა დაუბრუნდებით, ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ღირსეულად თვალებში ჩვენს ძმა და ნათესავებს ჩავხედოთ და უთხრათ, რომ ჩვენ დავიცავით განადგურებისგან თქვენი ენაც, თქვენი კულტურაც და იმას, რასაც ქართველები ახლა აი ამ პერიოდში, ამ ძალიან რთულ პერიოდში ეწევიან ოსური კულტურის პოპულარიზაციისათვის, თვალწინგვიდებს. არც ერთ ფოლკლორულ ანსამბლს არ ნახავ საქართველოში, არავინ არ ცეკვავს არც ერთი ჯგუფი, ანსამბლი, სახელმწიფო თუ არასახელმწიფო, ვინც არ ცეკვავდეს მშვენიერ ოსურ ცეკვას. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ნაბიჯები მათთან არის მხოლოდ და მხოლოდ მეგობრული და ნათესაური. ის ვის აქვს ახლა ტვინი შემოტრიალებული და ვისაით რა მდგომარეობა აქვს, ამას დრო და მანძილი გაათანაბრებს. რა თქმა უნდა, და აუცილებლად ესე ვანო მაჩაბელი ერთ, ახლა ვანო მაჩაბელს უნდა დაუბრუნდე ამ თემასთან დაკავშირებით. ვანო მაჩაბელი ერთ-ერთ წერილში წერს ძმას: ვასიკო, რა არისო, ახლა მე რო საფრანგეთში ვარო, სორბონას უნივერსიტეტში რო სწავლობდა, მაშინ იწერება წერილში, რომ ვასიკო, ეხლა მე ვიციო რომ თქვენ ნიჭიერი კაცი იყო, ეხლა მე ვიციო რომ თქვენო ღვინით სვამთო, სადღეგრძელოსო და მეო გუშინისო, მეო გერმანიაში რო ვიყავი, ხოფი ხაგინს უნივერსიტეტში ხო სწავლობდა და იქაო გერმანულად სვამდიო, ლუდითო, ოღონდ როგორც ჩვენებურად ოსურადო. და აი ხვალო მეო მივდივარ, მე უკვე სხვა წერილებშიც მოიხსენებს, რომ მე ახლა მივდივარ ოსებში და ვიცი, რომ კარგად ვიქეიფებიქო. და ესე იგი მისი დამოკიდებულება ყოველთვის იყო განმანათლებლური და რაღაცა მეგობრული და რაღაცა მაღალფარდოვანი და ამიტომ ეს ყველაფერი ჩვენი ადმინისტრაციის ვალდებულებაშია და სწორედ ჩვენი ადმინისტრაციის ინიციატივით იქნება ახლა ვანო მაჩაბლის დღე, ანუ მაჩაბლობა, სახალხო დღე და იქნება გრანდიოზული ღონისძიება, სადაც ჩართულია ყველა მუნიციპალიტეტი ჩვენი, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები, ცხეთის მუნიციპალიტეტი, ძალიან კარგი, რომლებიც აქტიურობენ, რომ გავაკეთოთ აი ასეთი შინაარსის იქნება ერთობლივად, დიახეთობრივად ჩვენ და გავაკეთოთ აუცილებლად ვანოს ბაღი ევროპულ წესში, ყვავილნარში მოწყობილი, სადაც იქნება ლამპიონების კამები, სიგნებს ხალხი, იქნება კლასიკური მუსიკის ფესტივალები, ალბათ ალბათ იქნება და ავაშენებთ პატარა მუზეუმსაც, მემორიალურ მუზეუმს ვანო მაჩაბლის, რომ კოტეჯში არ იყოს ეს მუზეუმი ამდენი ხანი და გამოვიდეს ასე გარეთ და თავისი შენობა ჰქონდეს და ის რაც გაგვაჩნია მისი
სამახსოვრო, ყველაფერი ეს გამოიფინოს და ხალხმა ეს ყველაფერი ნახოს და შევქმნათ ერთი კულტურული სივრცე თამარაშნელებთან ერთად. თავმოყრილი სადაც იქნება ეს გახლავთ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს მოსახლეობა გახლავთ ადამიანები, რომლებმაც წეროვანი ბაღნარად აქცია. ნამდვილად. და როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ, ამბობენ ჩვენ როცა უკან დაუბრუნდებით, იქაც ასევე შევქმნით იმ კულტურულ სივრცეებს, რა სივრცეებს, სადაც ახლა ჩვენ შევიჭით. ოჩახ, არაცოლებრივი. იქ იქნება ვანოს გვარის ღვინო, ჩინებულს რო ვეძახით და ვანო იწერება რო დიდებული ქვიაო, იქნება ღვინის დეგუსტაცია, ქართლის ღვინოების გამოფენა და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით ხო კიდევ არ დამავიწყდეს, აუცილებლად იქნება აქ ჩართული. ვანო მაჩაბელი იყო დაინტერესებული და ძალიან კარგად თამაშობდა ჭადრაკს და ჩვენ ჭადრაკის ფედერაციასთან ჯერ წინასწარ ვამხელ, ამას ჯერ კი ქალბატონებთან არ ვისაუბრე, მაგრამ წინასწარ გავამხელ. მისი საჭადრაკო პარტია, რომელიც ნიკო დადიანმა შეიტანა თავის საჭადრაკო წიგნში, ასე ვთქვათ, იქნება მისი ფართე გათამაშება და სპორტულათაც, რასაც ვანო ყოველთვის ეწეოდა, ამ ყველაფერს ჩვენ ხელახლა გავიმეორებთ აქ. იქნება მერე დავდგათ მისი ბიუსტიც, მოვაწყოთ. აი, ყველა იმდენად აღფრთოვანებული ამ ყველაფრით, ეს ყველა მუნიციპალიტეტები, ერედვის, ქურთის, ერთხმათ არიან უკლეთ ყველანი ჩართულები. და გასაკუთრებით კიდე ახალგორის, იმიტომ რომ იქ სკოლას გვინდა რომ ვარო მაჩაბლის სახელი ვივარიჯოთ ამ დიდი განმანათლებლების და ერთი სიტყვით ხელახლა დავბადოთ ჩვენი ღირსეული ვანო მაჩაბელი. გილოცავთ აი ამ არაჩვეულებრივ იდეებს და განხორციელებას გისურვებთ. და წეღან თქვენ ახსენეთ ქალბატონ თამარ, რომ არ უნდა დაავიწყდეთო, რა თქმა უნდა არ უნდა დაავიწყდეს არც ერთ ქართველს, რომ სამაჩაბლო დღეს თუ არა ხვალ და ხვალ თუ არა ზეგ ერთვეში იქნება, თუ როცა იქნება, აუცილებლად ისე იქნება საქართველოს ნაწილი ერთიანობაში. არის, თუმცა არის, რა თქმა უნდა, იურისდიქცია გავრცელდება ჩვენი სახელმწიფოში და კიბო რასაც მოიაზრებს ეს მოკლედ წინადადება, ყველაფერი ისე ისე იქნება. და კიდე ვიცით რა მინდა შევეხოთ აი ამ ადმინისტრაციასთან დაკავშირებით, ქალბატონ თამარ. მე ვიცი რომ ადმინისტრაცია თქვენი აი ამ სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია ძალიან, ესე იგი, მთელი გულით, სულით და დიდი ენთუზიაზმით არის ჩართული და ცდილობს რომ მოსწავლე ახალგაზრდობა, რომლებიც საგანმანათლებლო პროგრამები, კი ბატონო, მთელი რიგი პროექტები, აი ახალგაზრდობას რაც ეხება, აი მაქსიმალურად უკეთებენ აი ამ დევნილ მოსახლეობას, აი დაფინანსების ნაწილს უკეთებს სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაცია. განათლების მხარეს ჩვენ ასეთი დიდი პროექტი გვაქვს, ეს სახელმწიფო პროექტია და დიდი სიხარულით ვახორციელებთ, რომ ის ბავშვები, ვისაც დააკლდება ვთქვათ სწავლის გადასახადი, ჩვენ მას უვსებთ ამას და რომ მათ შეძლო ღირსეული განათლება მიიღონ. არა მარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ სხვა დიდ უნივერსიტეტებში საზღვარგარეთ. დიახ, ჩვენ ამაში ძალიან ვეხმარებით ჩვენ სახელგაზრდობას. ის მეორე საკითხი, რომელსაც თქვენ ახლა გამახვილეთ ყურადღება და ერთი სიტყვით კი ვთქვით, მაგრამ აი ჯანდაცვის პროგრამები, რომლებიც ხორციელდება ადმინისტრაციის ჩართულობით, ჩვენი სახელმწიფო პროგრამაა ესაც. ეს გახლავთ უფასო მკურნალობა ოკუპირებული ტერიტორიიდან გადმოსული მოქალაქეების და მე არ შემიძლია ასე აღელვების გარეშე ვისაუბრო ამ თემაზე, იმიტომ რომ აუარებელი ადამიანი გადმოდის ცხინვალიდან, აი ამ ოკუპირებული ტერიტორიიდან წითელ ჯვარს გადმოყავს სამკურნალოდ და ხანდახან ეს არ მთავრდება მთლად ისე როგორც დაგვიანებულია და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენი მედიკოსები, ექიმები, ჩვენი ჯანდაცვის სისტემა ყველაფერს ცდილობს რომ პირველი ჯანდაცვის დახმარების საშუალებები მიიღონ პირველად, რა თქმა უნდა. აი ახლა რაც შეეხება კულტურულ ღონისძიებებს, ჩვენ წელს ძალიან დატვირთული წელი გვაქვს. აუცილებლად მინდა ხაზი გაუსვა, კიდევა საუბილიო ამბები გვაქვს ძალიან მაგარი. წელს არის 160 წელი კოსტახეთა გურიელის დაბადებიდან და ჩვენ ყოველ წელიწადს ვაკეთებთ კოსტაუბის დღესასწაულს და წელს უშვებთ არაჩვეულებრივ ალბომს
სადაც თავმოყრილი იქნება კოსტას ურთიერთობა საქართველოში. როგორი ურთიერთობა ქონდა მას გედევანიშვილებთან, რა ურთიერთობაში იყო ყიფიანებთან, ალექსანდრე ყაზბეგთან, როგორ დაუბეჭდეს მას საქართველოში, როგორ ქონდა მას ურთიერთობა, როგორ ჩამოდიოდა თბილისში, როგორ იმყოფნალა, საცხოვრებდა, როგორ ცხოვრობდა, რა წიგნები გამოუშვით მასზე, რამდენმა პოეტმა და ავტორმა თარგმნა მისი ნაწარმოებები და ის ღვაწლი საოცარია. არც უსურად და არც რუსულად არ არის გამოცემული იმდენი კრებული კოსტა ხეთაგუროვის რამდენის ქართულ ენაზე. ეს ძალიან დიდი ხარჯია. ხალბატონ თამარი, იმიტომ რომ კოსტა ხეთაგუროვი იყო მეგობრობის სიყვარულის ერთობის ხიდი, აი ამ ორგანიზორის და სიმბოლო და როგორ არ როგორ შეიძლება რომ ქართველებს არ გამოეცათ იმაძე მეტად. მიხეილ ყიფიანთან მისი მეგობრობის თემა და კოსტა ხეთაგუროვი და საქართველო ჩვენი ადმინისტრაციის აი ეს ერთგვარი სიამაყე ეკნება, იმიტომ რომ ეს თემა ოსებისთვისაც და რუსებისთვისაც მიმდინარე პოლიტიკის გამოისობით დახურულია. ამიტომ ჩვენ უნდა გავხსნათ ეს თემა და ფართო საზოგადოებას ეს კარგად წარუდგინოთ. მეფე რეკლედან და თეიმურაზ ბატონიშვილიდან დაწყებული ხეთაგუროვის ბოლო ადამიანამდე ისინი იყვნენ საქართველოს ერთგულნი და ერთგული მომსახურენი ქართულ სახელმწიფოს. ის რაც საქართველოს ლიტერატურის მუზეუმში, ხელნაწერთა მუზეუმში, არქივებში, ხელოვნების სასახლეში მოვიძიეთ ყველა ხელმძღვანელებს, იმ თანამშრომლებს, დიდი მადლობა ბატონ ლაშას, თეა თვალავაძეს, ბატონ ზაზა აბაშიძეს, ყველას, ვინც კი ამ საქმეში პატარა წვლილი გაგო ხელოვნების სასახლის არაჩვეულებრივი სამუშაო შესრულდა. იქ სადაც მას ჰქონდა გავლილი თავისი შემოქმედებით, ყველაფერი მოექცევა ამ ალბომში. და კიდევ ერთი იუბილე გვაქვს, ახლა მე ბევრი მაქვს ალაპარაკო. ბატონო, გვაქვს დიახ, თქვენიც რა, ჩვენ ახალი ხელმძღვანელი ყავს ბატონ თამაშის. აი მე მაგისთვის მქონდა ცალკე შეკითხვა და დიახ, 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 ახლა გავჩიკვა და არა, მაგას არ მიტყვი ახლა. არა. ეგ თქვენ მერე მკითხეთ. არა, არა, პირდაპირ გავაგზავნოთ, იმიტომ რომ მე უნდა ერთი იუბილეს მაქვს ახლა. იმიტომ რომ ახლა თქვენს აი ამ სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციას აქვს ძალიან არაჩვეულ კარგი ადამიანი, არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი, პატრონი, რომელიც ასევე ღირსეულად პატრონობს თითოეულ ეს წევს აბსოლუტურად, აი ამ სიტყვის თქმა არ მიყვარს, აი დებილი არ მიყვარს. თითოეულ სამაჩაბლოდან გამოსულს, კი ბატონო. თამაზ ბესტაევის მოსულა ჩვენს ადმინისტრაციაში, ჩვენ არ გადავიტანეთ ძალიან ადვილად. იმიტომ რომ დიმიტრი სანაკოევი სხვანაირი ბიჭია და ძალიან გიყვარს და კიდევ მოვიკითხავ აქედან. მაგრამ ისინი მეგობრები არიან, წლები ერთად მუშაობდნენ და ახლაც მეგობრები და საერთოდ დიდი მეგობრობა გვაქვს ჩვენ ამ ჩვენს ადმინისტრაციაში და ისე რომ ჩართულობაში მაინც ერთად ვართ. წელს ასევე სრულდება 90 წელი ცხინვალელი არაჩვეულებრივი ქართველი ავტორის მსახიობის, რეჟისორის, დრამატურგის და ასე შემდეგ, კარგი მეკარტულის მამა ელიოზის, მერაბ ელიოზიშვილის და ჩვენ დეკემბერში ასევე ადმინისტრაციის დაფინანსებით იქნება მეორე იუბილე მერაბ ელიოზიშვილის დაბადებიდან 90 წელი. ისე რომ წელს მთელი საქართველო ჩვენთან ივლის. რა თქმა უნდა, ახლა აი დამასწარეთ, ესე იგი რიგითობით გაქვთ ჩალაგებული ეს არაჩვეულებრივი ამბები და როგორ შეიძლება რომ რომელიმე გამოტოვოს. ამიტომ მოვედი თქვენთან, რომ ამ ყველაფერზე ველაპარაკავ. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მხარდამჭერი ხართ ჩვენ. ყოველთვის გვერდით მიგულეთ, ყოველთვის მთელი გულით და სულით. და რა მაინტერესებს ისიც ბარემ ახლა ბოლო შეკითხვა მაქვს აქ. ესე იგი საერთაშორისო დონეზე თუ ხდება აი რამე მოლაპარაკებები, ჩართულობა, აი ამ ჩვენ საერთო გასაჭირთან ერთად, რასაც სამაჩაბლო ქვია. რა თქმა უნდა, რამე აი თუ იკვეთება ისეთი რაღაცა კონტურები სერიოზული, რაზედაც დაგხვნობით შეიძლება ვიფიქროთ, რომ
ძალიან დიდი იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ყველაფერი იქნება კარგად. ჩვენი ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა ჩართულია ჟენევის ფორმატში, მოლაპარაკებებში, აი ამ დიდ ფორმატში და ყველა ეს საკითხები, რაც საქართველოს გააქვს, ის ჩვენი ხელმძღვანელობასთან ერთად ხდება. ეს გახლავთ ბატონი თამაზ ბესტაევი და მისი მოადგილე ბატონი გივი ჯაფარიძე. ეს ორი ადამიანი არის ჩართული ამ ჟენევის ფორმატის მოლაპარაკებებში და ყველა რაუნდი ახლაც ემზადებიან წასასვლელად იმ საკითხებში, საქმის კურსში არიან, ამუშავებენ ამ საკითხებს და ყველაფერი ის, რაც იქ ეხება ხშირად არასასურველს მათთვის და საქართველოსთვის, მაგრამ ისინი მე მგონია საყოველ შემთხვევაში, რომ ვაჟკაცურად გაუძლებენ ხოლმე ამ დატვირთვას, რა დატვირთვაც აქვს იმ ფორმატში, იმ მძიმე შეხვედრებს, რასაც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობები ქვია. ნამდვილად მძიმე იქნება, ხალბატონ თამრიკო, და ალბათ უნდა გაუძლონ ვაჟკაცურად, იმიტომ რომ ну ბრძოლაა და ეს ბრძოლა. ხო, ახლა ასეთი ბრძოლა. ისეთი ბრძოლაა ეს, რომ აქ აუცილებლად სიმართლე უნდა გაიმარჯოს და სიმართლე ნამდვილად ჩვენ მხარეს არ ორი აზრი არის. Ну ჩვენ და ასევე ჩართული ვართ ეს ერგნეთის შეხვედრებში და მოლაპარაკებებში, ხოლგან ერთი სიტყვით პოლიტიკურადაც ეს ჩვენი ორგანიზაცია ძალიან აქტიურია და აი შერიგების ჩვენი რეინტეგრაციის სამინისტრო და ეს აი ჩვენი კულტურული სპექტრი ძალიან ხშირად ერთობრივად გეგმავთ საკითხებს, რომლებიც აი იცით როგორ არის, ხანდახან აი ჩვენი საქმე არის ხოლმე ძალიან ფაქიზად გასაკეთებელი, იმიტომ რომ სენსიტიურია ჩვენი ურთიერთობები, ხო, აი ასე გააკეთებ, შეიძლება აკეთ ნაწყენი, იქეთ გააკეთებ, ასჯერ მოსაფიქრებელი და ერთხელ გადასაჭრელი. აი ცხინვალიდან ჩამოსული მოქალაქეები, განსაკუთრებით ისინი, ვინც ამდენ წელი არ ყოფილა თბილისში და არ ყოფილა საქართველოს ამ ტერიტორიაზე, არ მოხვედრილა აი ამ კონფლიქტის გამო, ხო, რამდენი მართულ ხლართი უნდა გაავლო, მაგრამ ამ მართულ ხლართს ხო ვერ გავლებ იმაში დალოცვილ ინტერნეტში, ხო, ნუ დიდი რა უნდა ქნა და ბლოკო, ხო, მაგრამ ეს ნათესაური კავშირები, ეს ურთიერთობები მაინც ძლავრია და ამას ვერავინ ვერაფერი ვერ წაშლის და ვერაფერი ვერ მოერევა, ვერ წაშლის ვერაფერი. ამიტომ გონია, რომ აი ჩვენი კულტურული მცდელობები, ჩვენ ახლა გვინდა მომავალ წლის გეგმაში დავალოთ, ორგანიზება გავუკეთოთ სამხატვრო აკადემიასთან ერთად უსი მხატვრების გამოფენას საქართველოს ქართველების ერთდროულად, ვინც ჩვენ სახელოვან სამხატვრო აკადემიაში მიიღო განათლება, ვინც ახლა არ მოღვაწეობს საქართველოში, შეიძლება არც ცხინვალში, მაგრამ უკაცრავად. დიახ. მაგრამ მოსკოვში და რუსეთის და უცხოეთში, ევროპაში, სხვადასხვა ქვეყნებში ჩვენ შევეცდებით, რომ რაღაც ერთობლივი, ერთად გასავლელი გზები გავიაროთ და ამ გზაზე გავატაროთ ჩვენი მოსახლეობაც, ვინც შეხედავს და იტყვის, რომ აი ვანო მაჩაბელსაც ასე უთქვა სოსებზე. ქართველები იტყვიან, რომ აი ნახე როგორ ყოფილა, აი ასე ნახე ამას ის დაუხატავს, აი კოსტა ხვეთაგურულს და ტიფიას ერთად გაუკეთებიათ ეს ბიბლიოთეკები და ეს როგორ უზრუნიათ იმისათვის, რომ ეს ენა განვითარებულიყო. გოგებაშვილი როგორ წეს, რომ მე რუსკოს სლოვო მარტო იმიტომ კერ გააკეთეო, რომ თქვენ გჭირდებათ, რომ კავკასიის იმ ხალხებს ჭირდებათ, რომლებსაც რამე განათლება მიიღონ, არა აქ რამ მნიშვნელობა აქვს, რა ენაზე მიიღებენ ამ განათლებას და ასე შემდეგ. აი ეს დიდი განმანათლებლობი მოძრაობა, რომელ მოძრაობასაც წელს ჩვენ რაღაც ძალიან დიდი გამოცოცხლებით უყურებ, ყოველ შემთხვევისათვის მე ძალიან იმედიანად გონია, რომ არის მთავარი გზავნილი, მთავარი გზა, რაზედაც ჩვენმა ქვეყანამ უნდა გაიაროს, იმიტომ რომ საქართველო ეს გახლავთ ქვეყანა, ვისაც ოსურიენის განვითარების სახელმწიფო პროგრამა აქვს. მიუხედავად ამ ყველაფრის, ამას ხანაერად როგორ უნდა იყოს, ამას ხანაერად როგორ წარმოვიდგენია? ხანაერად ვერ წარმომიდგენია. ხო, ვერ წარმომიდგენია, იმიტომ რომ ჩვენ ორი აზრი არ არსებობს ნამდვილად. დიახ, ასე მინდა ვახსენო ასევე ჩვენი სახელმწიფო ანსამბლი ნართები, რომელსაც ნართები კი ბაღანსამბლები, დიახ, მათ ძალიან დიდი სამუშაოში ასრულეს და ახლაც მუშაობენ ამ
დიდ საქმეებზე, ეს არის ოსური ფოლკლორის შემოტანა და გაცოცხლება ქართულ სიმღერებში, ბატონო. იმიტომ რომ არის იქ ოსური სიმღერები, რომლებსაც სამწუხაროდ საბჭოთა წნეხი რა იყო, ყველაფერს ამას ძირშივე სპობდა, რომ არ ყოფილიყო, ეს არ უნდა ცოდნოდა მას, მხოლოდ უნდა ცოდნოდა ის, რაც უნდოდა პარტიას და მორჩა. ახლა კი თურმე ისეთი ურთიერთობები გვაქვს ქვევით ამოსაწევი და ერთი სტუმარი ყავდა ოსი მეცნიერი და მან თქვა, რომ ისე არაფერი არ უხდება ოსურ სიმღერას, როგორც ქართული ყელი. და მე ბატონ დავით ელბაქიძეს მადლობას მოუხდი კიდევ ერთხელ, იმიტომ არაჩვეულებრივი გრანდიოზული სამუშაოში ასრულა და ახლაც ასრულებს, იმიტომ რომ მაჩაბლობისთვის ჩვენის გვიმზადებს ჩვენი კუთხის თამარაშნულ ვარიანტს ნამ სიმღერა ნამგალოსი, ხოლო კოსტაუბისთვის, ხეთაგუროვის იუბილესათვის გვიმზადებს ვიქტორ დოლიძის სიმღერას კოსტა ხეთაგუროვზე და კოსტა ხეთაგუროვის ტექსტზე ლადო მესხიშვილის ნამღერ სიმღერებს. თქვენ წარმოიდგინეთ რა ურთიერთობებია, რა ახლობლობა, რა მეგობრობა, რა ურთიერთობები და ამ ყველაფერს ახლა ჩვენ ასე ვერ გავატანთ დროს. რა თქმა უნდა, ქალბატონ თამბრიკო, ეს ყველაფერი ძალიან კარგია, რაზეც ვისაუბრეთ. აი, აღფრთოვანებული ვარ. ანუ ნამდვილად არ არის დავიწყებული არაფერი, პირიქით უფრო ძლიერდება, უფრო იხვეწება, უფრო აი ეს რაღაც ამდენი გეგმებია და ამდენი ამბები, ყველაფერი იმაზე მეტყველებს და საუბრობს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. უბრალოდ დროის საკითხია და კი, ყველაფერი კარგად იქნება. მე მინდა ახლა გადავიდე აი იმ საკითხზე, რასაც ქვია თეატრ სტუდია არტ პლაზას დამფუძნებლობა. ხო, აი ამ თეატრ სტუდიაზე ვისაუბროთ. მე ვიცი, რომ აქ დაკავებული ბავშვები სპექტაკლებს დგავენ, არაჩვეულებრივ სპექტაკლებს, თუმცა მე ტყუილს ვერ ვიტყვი და არ ვარ დასწრებული არც ერთ სპექტაკლზე, მაგრამ ნამდვილად ვიცი, რომ ინტენსიურად მუშაობენ და შრომობენ. და ისიც ვიცი, რომ სადღაც მეტროდელისთან არის, მეგონი იქ პროფკავშირების სასახლეში თუ არ ვწდები, კი ბატონო. და სირცხვილი ჩემი რო არ ყოფილვარ, არ დასწრე უბანში აუცილებლად დიდი სიყვარულით. აი ვისაუბროთ აი ამ ბავშვებზე და აი ამ თეატრის ძალიან ბევრი დრო მე მუშაობდი თეატრალურ სტუდია ბერიკებში, ბატონ გოგიცოდაძესთან, ჩემს მეგობართან და გამოტონ ნატოსთან ერთად და არაჩვეულებრივ კოლექტივთან ერთად. და რაღაცა დროის შემდეგ პარალელურად, რა თქმა უნდა, ერთხელ ბატონმა გოგი მითხრა, რომ იქნება გააკეთო საბავშვო სტუდია იმისათვის, რომ მე ეს ცხინვალელი ბავშვებიც გაერთიანო შიგნით და რაღაცნაირად შენი თეატრისთვისაც იზრუნო, რომ იყოს რაღაცა მომავალი თაობა. უკვე რა, სწორედ ამისათვის 15 წლის წინ დავიწყეთ ეს საქმე. რა თქმა უნდა, ჩვენ პედაგოგები არიან ცხინვალელები და რა თქმა უნდა ბავშვები გავს ცხინვალელები, რა თქმა უნდა სხვა ბავშვებიც. ეს სტუდია გახლავთ ერთი კარგი ოჯახი, დიდი ოჯახი, დიდი და გემრიელი ოჯახი და გემრიელი ოჯახი. მათ ძალიან უყვართ თეატრი, ძალიან უყვართ ხელოვნება, არიან დაკავებული აბსოლუტურად. 4-5 საგანს სწავლობენ იმისათვის, რომ მე სპექტაკლი გამოვიდეს ბოლოში და წელწადში ჩვენ უშვებთ სამ წარმოდგენას. ახლა სიახლე გვაქვს აქაც, ჩვენ მემორანდუმი გვაქვს გაფორმებული, არსებობს ასეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი თინა სვანიძე. ჩემი მეგობარია, მოვიკითხა. შენი მეგობარი, მეც მოვიკითხა. ძალიან საყვარელი ქალბატონი, უნიჭიერესი და არაჩვეულებრივი წინადადებით მოვიდა. თუ კი სადმე ქართული დიასპორა არსებობს, ყველას მეგობარი, მფარველი, ხელშემწყობი და რა ვიცი, თავისი დიდი კეთილი ზესავით ჩახჩახა გულით. კი, ნამდვილად ასეთი გოგოა. თიკამ ჩაიფიქრა ასეთი პროექტი და მე რა თქმა უნდა დიდი სიხარულით შეუერთდი ამ ამბავს მთელი ჩემი არტისტ, რომ ჩვენ გავაერთიანეთ ონლაინ ჯერჯერობით და მე რეალურადაც ვითამაშებ, გვექნება ეს და ვმუშაობთ ნელა ჩვენთვის
ის ბავშვების ჩართულობით, ვინც უცხოეთში ცხოვრობენ, ვინც ცხოვრობენ აფხაზეთის ტერიტორიაზე, ვინც ცხოვრობენ ჩვენ საზღვრისპირა ტერიტორიაზე, სოფლებში მეღრეკისის სკოლა, ერგნეთის სკოლა ჩართული ჩვენთან ერთად, გალის სკოლებია ჩართული, ეს ბავშვები გროვდებით, მათ აქვთ გაკვეთილები მეტყველებაში, მსახიობის ოსტატობაში და ნელ-ნელა მზადდების იმისათვის, რომ დიდი სამუშაოები შევასრულოთ. კი ბატონო. ქალბატონ თამარ, მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ როდისმე მექნება საშუალება და თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, მოხვდები ერგნეთის ან რომელიმე სოფლის სკოლაში ჩემი წიგნები, რომ ჩაუტანო მათ ბიბლიოთეკებს საჩუქრად. გინდა ეხლავე ადგეთ და წავედით მეტაში. ამ წუთას არ გამოვა. წიგნები მოამზადეთ და მე გპირდებით, რომ არაჩვეულებრივი სკოლები, არაჩვეულებრივი პედაგოგები არიან ჩემი ახლობლები, გნებავთ მეღრეკისის სკოლაში, გნებავთ და ერგნეთის სკოლაში, გნებავთ ჩლაჩიძელიას მუზეუმში, ოკუპაციის მუზეუმში, ყველა ერთად შევიკრიბოთ იქ და კარგი ღონისძიებაც გამოგვეცხოთ. სკოლებს ვაჩუქებ, დაუტოვებ სახსოვრად ჩემს წიგნებს. სიამოვნებით, ჩვენ დაგეგმილი გვაქვს იქით სპექტაკლები და აი მაშინ წაგიყვანთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და ბედნიერი ვიქნები, რომ ამ სკოლების ბიბლიოთეკებს დაახშენებს ჩემი წიგნები. იმიტომ არა, რომ ჩემია, მაგრამ მართლა წაადგებათ ბავშვებს. დიახ. ბავშვების სულიერებას ნამდვილად წაადგებათ. ქალბატონო თამრიკო, ესე იგი ამ თეატრ სტუდიაზეც ვისაუბრეთ, ეხლა მივადექით იმ საკითხს, რომ თქვენ ძანდებით მსახიობი, რეჟისორი, პედაგოგი. ეხლა მოდი ერთ ამა. აი 5 წუთი დაგვრჩა. 5 წუთი. მსახიობი, რეჟისორი, პედაგოგი. ანუ რა თქვენი სამსახიობო კარიერა უცბად? რეჟისორული, კი ბატონო, რა გაქვთ აი ამ თქვენი რეჟისორული მიმართულებით და პედაგოგობის მიმართულებით? კი ბატონო. მე დავამთავრე თეატრალური უნივერსიტეტი სამჯერ. არის ვინმე საქართველოს ვინ სამჯერ დაამთავრა? არა მგონია. დავამთავრე სამსახიობო ფაკულტეტი, სარეჟისორო ფაკულტეტი და დოქტორანტურა კარიერა. იბათ, ამიტომ ეს ყველაფერი მე გიჟდები საერთოდ საგანმანათლებლო წლებზე და მარად სტუდენტობაზე. ამიტომ ახაც ვარ სტუდენტი. მარად სტუდენტი ვქვია. იმიტომ რომ მარად ახალგაზრდა იყოთ მე, ქედა გამომდინარე. 1981 წელს მე თეატრალური ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ, სამსახიობო ფაკულტეტის დამთავრების შემდეგ მიზნობრივი ჯგუფით წავედი ცხინვალში სამუშაოდ. და მქონდა არაჩვეულებრივი 10 წელი სამსახიობო კარიერის. თამაშობდი მაიაცნეთელი. კონკია, ყველა გმირი, მაცაცო, თუ კი რამე ახალგაზრდა როლი იყო, ქალბატონის როლი, ყველა როლი მაქვს ნათამაშები იმ 10 წელიწადში. მერე კი მოხდა ეს. აი ხო, ამბავი უკვე ჩავაბარე სარეჟისორო ფაკულტეტზე. და აღმოჩნდა ისევ აი ეს დრო გამოვიყენე ის ცუდი წლები. დიახ. და რა შექმენ, ჩექმენ თან. დიახ, რა თქმა უნდა, ცხინვალის თეატრში მე არანაბარა ერთი სპექტაკლი მაქვს დადგმული, განსაკუთრებით მეყვარს საყდრის ჩიტები ზეინაბ მეტრეველის. მეტრეველი არაჩვენ. მოვიკითხავ, დიდი სიყვარულით ძალიან ნიჭიერ ქალბატონს და განსაკუთრებულ რაღაც სულიერების მატარებელ ქალბატონს მიყვარს ძალიან და მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით. რაღაც ჩემი ხეცით რეჟისტურა და ხელოვნება როგორი აი რაც შიგნით გააქვს ეს გადმოგდის. ამიტომ მერაბელიოზიშვილის პიესები ჩემი ინტერესი ყოველთვის ჩემი სფერო იყო, გოდერძი ჩოხელი და საერთოდ ქართული დრამატურგია. რაღაცნაირად ვარ აი ამ ქართულ ამბებში სულ რაღაცნაირად აკეთ ვარ და აი რეჟისურაშიც მეტყობა, მე მგონია რომ მეტყობა, იმიტომ რომ სულ ახლახან მქონდა პრემიერა ეს გახლავთ გრინვეის დიდი კომპანია, არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი ყავს ქალბატონი შუბითიძე თიკა და სოფიკო, ძალიან კარგი გოგო. ეს სამოყვარულო ჯგუფია, შეიკრიბნენ ერთად და გავაკეთეთ ექვსი შინაბერა და ერთი მამაკაცი. ესეთი გზავნილი იყო, რომ კაცებს ქალი უნდა უყვარდეთ და ქალებს კაცი. რა თქმა უნდა, ოჯახი უნდა იყოს ეს და ერთიანი ოჯახი უნდა იყოს ეს.
აი ეს გამოთ შეიქმნა სამყარო. სამყარო, ხო, აბა ქალები გაჩნდნენ, ქალები და კაცები, კაცები. რა თქმა უნდა. ამიტომ ეს კარგი პრემიერა ჰქონდა და ძალიან მოწონებითაც ჩაიარა. ისე რომ პედაგოგიკაშიც გითხარით რომ სტუდია ბერიკებში ცხას მუშაობდი და მუშაობდი თეატრალურ უნივერსიტეტში უბრალოდ მოცალეობის გამოისობით აღარ გავაგრძელე ეს ბოლო წელი გაზრდილი მყავს მსახიობები რეჟისორები და ძალიან მიყვარან და უყვარვარ და საერთოდ მე ძალიან მიყვარხართ თამარი მე ძალიან მიყვარხართ მოკლედ ჩემი გადაცემა დასასრულს უახლოვდება პატიცემულო ტელემაყურებლებო თამრიკო მე მინდა აი ძალიან მინდა და ალბათ კი არა და მთელი საქართველოს სურვილია ეს და მთელი საქართველოს ოცნებაა რომ გათენდეს ისეთი დღე რომ ისე ნიკოპსიიდან დარბანდამდე თუ არ იქნება აი როგორიც გქონდა ჩვენი საქართველოს აფხაზეთით და სამაჩაბლოთი აი ესე ისეთი გვენახოს მოკლედ რა და ხავარ სპექტაკლებსაც ცხინვალში დავდგა. ძალიან მაშინ დარწმუნებული. აუცილებლად, აუცილებლად და შეგახსენებთ რომ ჩემი დღევანდელი გადაცემის არაჩვეულებრივი სტუმარი ქალბატონი გახლდათ ცხინვალის ივანე მაჩაბლის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის დამდგმელი რეჟისორი სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციის კულტურის სამსახურის თანამშრომელი მსახიობი რეჟისორი პედაგოგი თეატრ სტუდია პლაზას დამფუძნებელი ქალბატონი თამარ ხიზანიშვილი. უღმეს მადლობა კიდევ ერთხელ თამრიკო. ვემშვიდობები მაყურებელს თქვენთან ერთად და დიდი სიყვარულით მოვიკითხავ სამაჩაბლოელ თითოეულ ადამიანს. კარგად ჯანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის.